შინაგან საქმეთა სამინისტრო თბილისში დღეს სპეცოპერაციის დროს ნარკორეალიზატორის დაკავების შესახებ ინფორმაციას და ვიდეო მასალას ავრცელებს. სამართალდამცველებმა დაკავებულის პირადი ჩხრეკისას 6 ნატეხი და 2 შეკვრა დაფასებული ნარკოტიკული საშუალება ამოიღეს, რომელზეც დანიშნულია შესაბამისი ექსპერტიზა. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებული ნარკოტიკულ საშუალებას სისტემატურად ყიდდა პოლიციამ დაკავებულის მიერ გაყიდული ბუპრენორფინის შემცველი ნარკოტიკული საშუალება ნივთმტკიცებად ამოიღო. თბილისში მორიგი სპეცოპერაცია დღეს ვანის ქუჩაზე ჩატარდა.